ტელემაყურებლებო და რადიომსმენელებო, მედია კავშირი ობიექტივი აგრძელებს პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას. თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას ჩვენი დრო. მე კი ვარ მისი წამყვანი ეთა ზედელაშვილი. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გახლავთ ეროვნული გამოცდები და განათლების სისტემა საქართველოში. მე ასევე მაყურებელს შევახსენებ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერს 2-388-105, Skype-ის მისამართი ობიექტივი 2 ლათინური ასოებით. იაქტიურეთ გადაცემის სროლობის დროს, დაგვისის შეკითხვა და დააფიქსირეთ თქვენი აზრი ობიექტივის პირდაპირ ეთერში. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ საქართველოს სტუდენტთა დემოკრატიული კავშირის აღმასრულებელი დირექტორი ნიკოლოზ ოქროჯანაშვილი. მოგესალმები ნიკოლოზ, დიდი მადლობა რომ ხარ დღეს ჩვენი სტუმარი და ერთობ ასე რომ ვთქვათ ახალ თემაზე და საინტერესო თემაზე გვიწევს დღეს საუბარი, დამთავრდა ეროვნული გამოცდები და თქვენ ამასთან დაკავშირებით თქვენმა ორგანიზაციამ ჩაატარა კვლევები, თუ რა სტატისტიკები გამოვლინდა ჩვენ ამას მაყურებელთან ერთად ცოტა ხანში მოვისმენთ და მოდი შევეხოთ უშუალოდ განათლების სისტემას საქართველოში. წლების განმავლობაში ხდება ქვეყანაში, ასე რომ ვთქვათ, ცვლილება განათლების სისტემის, მაგრამ სამწუხაროდ ისე არც ერთი განათლების სისტემა არ მოერგო, განათლების რეფორმა არ მოერგო ჩვენს ქვეყანას, რომელიც შეცვლიდა და ესე რომ ვთქვათ, რადიკალურ და უფრო მეტად წინ გადადგმულ ნაბიჯებს დაგვანახებდა. და მოდი აქედან დავიწყოთ ჩვენი საუბარი. გასაგებია. მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. დიდი მადლობა იმისთვის, რომ საშუალებას გვაძლევთ ჩვენს ორგანიზაციას, რომ დააფიქსიროთ ჩვენი აზრი და ჩვენ ვიყოთ სტუდენტების ხმა, კონკრეტულად მათ შორის თქვენს გადაცემაში. ამიტომ განსაკუთრებული მადლობა თქვენ. რა შეეხება კონკრეტულად თქვენ შეკითხვას, განათლების სისტემა, რა თქმა უნდა, ბოლო 25 წლის განმავლობაში, მოდი ესე ავიღოთ, ყოველდღიურობაში გადის რეფორმირება. ანუ ჯერ ჩვენ არ გვაქვს ჩამოყალიბებული საერთო სურათი. ჩვენ არ გვაქვს გეგმა, რისკენ მივდივართ. ჩვენ გვაქვს უბრალოდ სურვილი, რომ გქონდეს კარგი განათლების სისტემა, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს აი ამისთვის შესაბამისი პირობები. არ არსებობს სწორი მოდელირება, არ არსებობს უბრალოდ არსებობს საუბარი, თქვა, სხვადასხვა გამოცდილი და წარმატებული ქვეყნების მაგალითზე, აი ამ მაგალითების გადმოტანა. თუმცაღა და ეს მაგალითები ხშირ შემთხვევაში რომ არ ერგება ხოლმე ამა თუ იმ თუნდაც საზოგადოების კუთხით, თუნდაც მენტალობას, ეს ყველაფერს ხო უნდა მოერგოს ალბათ, ხო? რა თქმა უნდა, გეოპოლიტიკური, აი ყველაფერს დიდი მნიშვნელობა აქვს, ეს სწორად ახსენე, აი კულტურა, ადამიანური, თქვა, ნებისმიერი ფაქტორი არის მნიშვნელოვანი, როცა იმიტომ რომ განათლება ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ქვეყნის საფუძველი არის და აი ამ საფუძველს ჭირდება სწორი ფუნდამენტი იმისთვის, რომ მომავალი თაობა გაიზარდოს სწორი და თქვათ სწორი, თქვათ სწორად რომ გქონდეს მათ აქცენტები გაკეთებული და პროგრესულად მოაზროვნე თაობა რომ ყავდეს ჩვენ. რა შეიძლება აი სხვა ქვეყნების მაგალითი, რა თქმა უნდა, მე მიმაჩნია რომ არ არსებობს ერთნაირი მაგალითები. მოდი აქედან დავიწყოთ. არ არსებობს, მათ შორის მიმაჩნია რომ არც ევროპაში არ არსებობს ერთნაირი მაგალითები. მიმაჩნია რომ ნებისმიერმა წარმატებულმა ქვეყანამ ინდივიდუალური თვალსაზრისით, იმ კულტურიდან გამომდინარე, იმ თქვათ ფასეულობებიდან გამომდინარე, რომელიც თქვათ კონკრეტულ ქვეყნებს გააჩნიათ ევროპაში, იმ ფასეულობებიდან გამომდინარე მათ შეძლეს თავიანთი თქვათ განათლების სისტემის დახვეწა. ყველაზე მეტად ნუ მომწონს გერმანული მოდელი, რომელსაც ძალიან თქვათ დიდ პატივს ჩვენ სურვილი მექნებოდა რომ საქართველოში წყופיლიყო მსგავსი, მაგრამ ნუ გერმანულ მოდელს არგებენ, მაგრამ სამწუხაროდ ვერ ერგება ისე ალბათ როგორც საჭირო არის და დამთავრდა ეროვნული გამოცდები, ყველაზე მოწყვლადი ასე რომ ვთქვათ ფენა საქართველოში არის ახალგაზრდების, სწორედ მათში უნდა ჩაიდოს ალბათ ინვესტიცია, რათა ქვეყანამ შემდგომ ეს ყველაფერი მიიღოს და მომავალში ანუ ნათელი გზები დაგვესახოს. და მოდი ჩვენი ნიუს ჯგუფის, ახალი ამბების ჯგუფის მიერ მომზადებული სიუჟეტი ნახოთ, თუ როგორ დამთავრდა ეროვნული გამოცდები და შემდეგ იმ კვლევებს დაუბრუნდეთ, რაზეც ჩვენი გადაცემა იქნება დღეს. შეფასებისა და გამოცდების ეროვნულმა ცენტრმა მათემატიკის, ფიზიკის, ქიმიის, ბიოლოგიის და გეოგრაფიის გამოცდების შედეგები გამოაქვეყნა. როგორც ვებგვერდზე აღნიშნული, სისტემაში შესასვლელად აპლიკანტმა შესაბამისველში უნდა მიუთითოს პირადი ნომერი და საიდენტიფიკაციო კოდი. შედეგებთან ერთად იქნება განთავსებული აბიტურიენტის ნაშრომის ასლი და მიღებული ქულა.
ჩვენ ნახეთ თუ როგორ დამთავრდა, სად შეუძლიათ სტუდენტებმა ნახონ თავიანთი ქულები და ცოტა ხანში ისინი ალბათ გაიგებენ კიდევაც რომელ უნივერსიტეტში ჩააბარეს და ასე შემდეგ და ნიკა თქვენ ჩაატარეთ კვლევა და რა სტატისტიკები გვაჩვენა ამ კვლევამ წინა წლებთან შედარებით და ვინ იყო უშუალოდ ამ კვლევაში ჩართული? კვლევა ჩატარდა, ანუ კონკრეტულად კვლევა ჩატარდა საერთაშორისო ორგანიზაცია კრეატივ ჯგუფის დაკვეთით. კვლევა მოიცავდა, ეს უნივერსიტეტებზე იყო გაკეთებული და ორ სახელმწიფო უნივერსიტეტზე და თვითონ ეროვნული გამოცდების შეფასება გააკეთა ჩვენმა ორგანიზაციამ ადგილზე. ადგილზე გავაკეთეთ, ნუ ზოგადი უნარები ყველაზე მნიშვნელოვანი თემა მე მიმაჩნია, იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანს ჭირდება მომავალი კარიერის თქვათ განვითარების თვალსაზრისით. შედეგები საკმაოდ მნიშვნელოვანია, ანუ ჩვენ რა შედეგებითაც, ანუ განათლების სამინისტროს რაც უდევს 6%-ამდე, ანუ 6%-ით მეტმა სტუდენტმა გადალახა ის ზღვრული ბარიერი 2018 წლის მონაცემთან დაკავშირებით, ეს რაც ოფიციალურად დევს. რაც ეხება, ანუ გაუმჯობესებულია ეს კუთხე კონკრეტულად აი ამ საგანში, ზოგად უნარებში კი ბატონო არის გაუმჯობესებული. რაც ეხება თვითონ კვლევას, რომელიც გითხარით, არის კრეატივ ჯგუფის მიერ, კრეატივ ჯგუფის დაკვეთით გაკეთებული, რომელსაც ადგილზე უკვე საქართველოს უნივერსიტეტთან კავშირი კურირებდა. კვლევა ჩატარდა 5 სასწავლო უნივერსიტეტსა და 2 სახელმწიფო უნივერსიტეტში. კვლევის მიზანი იყო ორი მნიშვნელოვანი თემა, იყო სწავლის დონე და სტუდენტების უფლებების დაცვა. თითოეული არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სწავლის დონე უნივერსიტეტში ეს არის ნომერ პირველი, თქვათ, ამოცანა ნებისმიერი უნივერსიტეტისა და ასევე იქ მყოფი სტუდენტებისთვის და სტუდენტების უფლებების დაცვაც ასევე არის უნივერსიტეტისთვის ასევე ნომერ პირველი, იმიტომ რომ თუ სტუდენტის უფლება არ არის დაცული, შესაბამისად სტუდენტი არ არის კომფორტულ, სტუდენტი ვერ იცნობს თავს კომფორტულად ამა თუ იმ უნივერსიტეტში. ევროკავშირთან დადებული ასოცირების ხელშეკრულება სწორედ ამას გულისხმობს, რომ ყველაფერი განსაკუთრებით განათლება იყოს ხელმისაწვდომი, სახელმწიფო ზრუნავდეს მოქალაქეების დასაქმებაზე და ასე შემდეგ და მივდივართ თუ არა ამ ეტაპამდე, იმიტომ რომ ბოლო პოლიტიკურ მოვლენებს თუ გადავავლებთ თვალს, ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ამ ყველაფერმა იმ სტატისტიკებზე, რაც განვითარებისკენ მიდიოდა და ან შეჩერდა და შეიძლება ითქვას რამოდენიმე ნაბიჯით უკანაც წამოვიდა, როგორც ამას სტატისტიკური მონაცემების ცენტრები არის უკვლევების ჩატარება, სწორედ ამას ვეყრდნობი მე და მინდა შევეხო იმას თუ რა ცვლილებები მოხდა კერძოდ ეროვნულ გამოცდებზე. კი, ჩავაბარეთ, კი, გაუმჯობესებული არის, მაგრამ რა გამოიკვეთა ყველაზე მეტად აი ამ კვლევაში? აი ამ კვლევაში, ნუ აი ხო მაგათ ჩვენ რომელი კვლევაც გვაქვს გაკეთებული 2014 წელს შედარებული არის 2019 წელთან და საკმაოდ ცუდი მონაცემია გადახდა, ანუ ფინანსური თვალსაზრისით 4%-ით გაუარესებული ამ მდგომარეობა, ეს ნუ ძალიან ცუდია, იმიტომ რომ ეკონომისტები საუბრობენ ყოველდღიურად, თუ მოусმენთ ჩვენ, საქართველოს ეკონომიკა ყოველდღიურად იზრდება 5-4%-ით, ან 4.5%-ით. ნუ ციფრებში აქ ჩვენ სხვა შედეგი მივიღეთ, 4%-ით არის გაუარესებული 2014 წელთან შედარებით, ეს ნიშნავს იმას, რომ უკან გვაქვს ნაბიჯები გადადგმული. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ საზოგადოებას არ აქვს საშუალება იმის, რომ გადაიხადოს ელემენტარული 2250 ლარი. აქ არ არის, თქვა, VIP უნივერსიტეტებზე საუბარი, სადაც, ნუ, კერძო უნივერსიტეტებზე, სახელმწიფოზე საუბარია. სახელმწიფო უნივერსიტეტებზე და უმრავლესობა კერძო უნივერსიტეტების სტანდარტული ფასი 2250-ია. ნუ არსებობს VIP უნივერსიტეტები, სადაც, ნუ, 6-7 და, ნუ, 10-მდეც მერყეობს თანხა. ადამიანებს ეს მინიმალური თანხის გადახდაც კი არ შეუძლიათ. ასევე 2014 წელსთან შედარებით გაუარესებული ასევე ბავშვების, თქვათ, სწავლის დონის ხარისხიც, რა თქმა უნდა, თვითონ უნივერსიტეტში მე ვახსენე, რომ წელს სტუდენტებმა უნარებში 6%-ით უკეთესი მაჩვენებელი აჩვენეს ვიდრე 2018-ში, მაგრამ
2014 წელს თუ ავიღებთ ჩვენ და შევატარებთ 2019 წელს, აქ ჩვენ ნახავთ 2%-იან გაუარესებას იმ თვალსაზრისით, რომ თვითონ ბავშვები როცა აბარებენ უკვე უნივერსიტეტებში, მათ უჭირთ ან, რა ვიცი, მუშაობენ ან არა აქვთ თქვათ საშუალება ან დრო ან სხვადასხვა პირობებიდან გამომდინარე, ისინი ვერ ახერხებენ შიდა გამოცდების ჩაბარებას. აქ საუბარია შიდა შუალედური ან ფინალური გამოცდებზე. აქ გაუარესება გვაქვს ჩვენ 2%-იანი. ასევე საინტერესოა და ერთ-ერთი პოზიტიური, რაც შეიძლება თქვათ, ეს არის საერთოდ ევროკავშირი ახსენე შეხედვა, უფლებების დაცვა და თავისუფლების გამოხატვის ინდექსი. 2014-2019 წელი არის ასევე შედარებული. აქ სტუდენტების უმრავლესობა ფიქრობს და 2019 წელთან შედარებით 13%-ით მეტმა რესპონდენტმა უპასუხა იმას, რომ გაზრდილია თავისუფლების ინდექსი და სტუდენტებს შეუძლიათ უნივერსიტეტში საკუთარი უფლებები დაიცვან და გამოხატონ ნებისმიერ თემაზე საკუთარი აზრი, რაც 2019 წელს 13%-ით უფრო დაბლა იყო. ანუ სიტყვის თავისუფლება მიმატა, ასე რა თქმა უნდა. დიახ, და ნიკა, რისი ბრალი არის ის, რაც დღეს ამ სტატისტიკებმა გამოავლინა? ანუ გასაგები არის, რომ ეკონომიკური თვალსაზრისით განსაკუთრებით რთულ ეტაპზე უწევს ქვეყანას დღესდღეობით ყოფნა იმ დესტრუქციული ძალების გამო, რომლებიც ბოლო პერიოდში ძალიან, ასე რომ ვთქვათ, ქვეყნისათვის ძალიან უკუ ნაბიჯები გადადგეს, რაც ძალიან აისახა ეკონომიკაზე და რა თქმა უნდა წელს რა იქნება არავინ არის, მაგრამ მე მინდა ასევე გავიხსენო ის სტატისტიკა, იმიტომ რომ მეოთხე სტუდენტებს აქვს შეჩერებული სტატუსი იმის გამო, რომ ისინი ვერ ახერხებენ, ასე რომ ვთქვათ, გადახდას სწავლის თანხის, მაგრამ ასევე ზოგიერთი უბრალოდ ანებებს სწავლას, მიდის საზღვარგარეთ, ანუ ის მოწყვლადი თაობა ქვეყნიდან გადის, ანუ სხვა ქვეყანას ემსახურება და ზოგიერთი შეიძლება აღარც დაბრუნდეს უკან. აი, რამ გამოიწვია ეს ყველაფერი? შეხედეთ როგორ სიტუაცია, რაც თქვენ ახსენეთ, ანუ საფასურის გადაუხდელობა, ხო, ფინანსური პრობლემები. შემთხვევით ბოდიში გაწყვეტნებ, შემთხვევით იმისი დამსახურება ხომ არ არის ეს, რომ განათლება იმ დონეზე არ არის და ისე წახალისებული არ არის ქვეყანაში, რომ სტიმული მიეცეს ახალგაზრდას გააკეთოს უფრო მეტი? რა თქმა უნდა, ეგ მომენტიც გვაქვს ჩვენ, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე რთული პრობლემა, რაც დღეს ჩვენ ქვეყანას გააჩნია, ეს არის სტუდენტებს არ აქვთ მეტი რესურსი, არ აქვთ დასაქმება, არ არსებობს სტუდენტური ერთგვარი, აი თქვათ, ანუ სტუდენტური ცხოვრება არ არის ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ანუ არ არსებობს სტუდენტური დასაქმება იმისთვის, რომ ამ სტუდენტებმა მოახერხონ თქვათ ერთის ხრივ დასაქმდნენ და მეორის ხრივ შეძნონ, აი კონკრეტული თქვათ შემოსავლიდან გამომდინარე გადაიხადონ გადასახადი. ჩვენ კი პრემიერ-მინისტრის განცხადება ვნახეთ, რომ ყოველწლიურად 9 მილიარდით გაიზრდება ბიუჯეტი და ამას დავინახავთ უკვე სექტემბრიდან და უკვე 2022 წელს იყო საკმაოდ დიდ ციფრებზე არის საუბარი და იქ უკვე განსაკუთრებულად უნდა ვიგრძნოთ ჩვენ. ეხლა რეალურად რაშია გამოსავალი? მე ეს ერთხელ ვთქვი თქვენთან ეთერში და კიდევ ვიტყვე. სანამ ქვეყანას უჭირს, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა შევძლოთ მეტი გასვლითი პროგრამები იმისთვის, რომ ჩვენს ქვეყანას კვალიფიციური კადრები დაუბრუნდეს. რა თქმა უნდა, ანუ კი ბატონო, და ერთის ხრივ ეს და მეორის ხრივ ადამიანებს რეალიზაციის საშუალება მიეცეს. იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში ამ ეტაპზე არ არსებობს. ან თუ არსებობს ძალიან ცოტა, თქვათ, პროცენტისთვის რეალიზაციის საშუალება. ამიტომ ჩვენ უნდა გქონდეს მეტი გასვლითი პროგრამა იმისთვის, რომ ადამიანებმა მოახერხონ ევროპაში, ბალტიისპირეთის ქვეყნებში სწავლა განათლების მიღება და იქიდან გამომდინარე შემდეგ ჩამოვიდნენ და მოახერხონ უკვე აქ თუნდაც იმ მიღებული ცოდნით საკუთარი ქვეყნისთვის, თქვათ, კარგი სამსახურის გაწევა. ეს მნიშვნელოვანია. ამ ეტაპზე სხვა მნიშვნელოვანი თემა ერთადერთს, რასაც უყურებ, არის როგორმე ჩვენ დავეხმაროთ სტუდენტებს აი ამ სწავლის გადასახადში, იმიტომ რომ კიდევ ახსენე მე 2019 წელთან შედარებით, ნუ ეს ძალიან ცუდი რაღაცაა. ესეთი რაღაცები იშვიათად ხდება, ანუ 2019 წელთან შედარებით 4% კიდე გაუარესებულია.
ან ჩვენ უნდა შევქმნათ ისეთი სასწავლო ჰაბი, უნდა განათლების სამინისტრო უნდა ჩადოს თანხა მეტი აი სასწავლო ცენტრების შექმნაში, იმისთვის რომ აბიტურიენტებმა ეროვნული გამოცდებისთვის მოახერხონ უფასოდ სწავლა, კონკრეტულად ვთქვათ იმ საგნებში, რომელსაც აბარებენ ეროვნული გამოცდებისთვის. ესეთი ცენტრები უნდა იყოს ყველა რეგიონში, იმიტომ რომ საუბარი არის 9 მილიარდ ლარზე. აი ამ ფულ, აი ამ თანხაში ჩვენ ძალიან მარტივად შეგვიძლია ამ ცენტრების შექმნა და უნდა აღიწეროს თითოეულ ქალაქში, რაიონში და უბანში, ვისაც უჭირს, ვისაც არ შეუძლია. რა თქმა უნდა, ეს ყველასთვის არ უნდა იყოს, იმიტომ რომ იქ არის მოსახლეობა, რომელსაც არ აქვს. ახლა შეიძლება რომ ადამიანს არ უნდა უნივერსიტეტში ჩაბარება და უნდა რომ პროფსასწავლებელში ისწავლოს და ალბათ კარგი არის რომ რეგიონებში შეეხე, იმიტომ რომ მაღალმთიან რეგიონების და გამყოფი ხაზის ახლოს მცხოვრები სტუდენტები ახ საზღვრის პირას სოფლებში აქვთ საშუალება სტუდენტებს რომ ანუ უფასოდ მიიღონ განათლება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ანუ ყოველას არ შეუძლია რომ ჩამოვიდეს აქ იაროს და ჩვენ რეგიონებში არ გვაქვს იმდენი უნივერსიტეტი, ყველა რეგიონში არ არის უნივერსიტეტი, თითქმის რეგიონები დაცლილი არის. ესეც დიდი პრობლემა არის ქვეყნისათვის, იმიტომ რომ ჩავთვალოთ რომ ის სოფლები დაცარიელებული არის საერთოდ, ანუ უმოქმედოდ არის ყველაფერი და არ შემიძლია არ შევეხო კიდე ნიკა იმას შენ როგორც რეგიონები აღნიშნე, აი შენ სტუდენტებთან გაქვთ ყოველდღიური შეხება, აი რა პრობლემები იკვეთება ყველაზე ხშირად, შენ თქვი რომ უნდა აღიწეროს, მაგრამ როდესაც სტუდენტში აქვს განცხადება რომ ის ვერ ახერხებს ამ თანხის გადახდას, იმიტომ რომ იქ თქვათ ოჯახი არის სოციალურად დაუცველი და იქ თქვათ ან უწევს მთელი ღამეების გათენება და მერე უნივერსიტეტში სიარული, აი ეს პრობლემა არის ყველაზე დიდი? რა თქმა უნდა, ეს პრობლემა არის ყველაზე დიდი, იმიტომ რომ ხა აი რეალურად ავიღოთ მაგალითი, შეხედეთ სიტუაციას, სტუდენტი ცხოვრობს თქვათ კახეთში, პირობითად ლაგოდეხში და მას უწევს მოსვლა თბილისში. საკმაოდ რთულია ჯერ, ნუ ავიღოთ ხარჯები, ჩამოსვლა, ჩასვლა, ყოველდღიურობა, შემდეგ თვითონ ქალაქში, ნუ იქ არის სასწავლებელი, მაგრამ იქ არ არის მაგალითად პირობითად იქ სტუდენტი როცა აბარებს ჯავახიშვილის უნივერსიტეტში, იქ არ არის თქვათ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფილიალი, არ არსებობს. შესაბამისად იქ კახეთში მე როგორც ვიცი ორი კერძო უნივერსიტეტია, ეს არის ერთი წნორში და პრინციპში ორივე წნორთან არის, ორივე წნორთან არის და ნუ სიმართლე რომ გითხრათ დასწრება და იქ სტუდენტი, იქ კიდე სხვა პრობლემებია, მე ეს ერთხელ თქვი ადრე. იქ კიდე სხვა არსალია ალბათ სასწავლად. არავის არსალია სასწავლად, ნუ დაახლოებით ეგარი და ბავშვებს მე ბავ ჩემი შეხედულებებიდან და ანალიზიდან გამომდინარე ეწერებათ რაღაც ისეთი ნიშნები, ანუ როცა დასწრების ქულები აქვთ, თქვა 80 ან 85, ნუ როცა ეგ არის სრული აბსურდი, იმიტომ რომ იქ რეალურად არ დადიან ახალგაზრდები რა და ნუ ერთგვარი სხვა გადაცდომებთან, ერთგვარ სხვა გადაცდომებთან გვაქვს ჩვენ რეგიონებში ასევე პრობლემა. უნივერსიტეტებს სკოლის ხომ მე კახეთ სკოლის ხომ ამ შემთხვევაში. დიახ და აი ძალიან ცოტად რო გრჩება გადაცემის დასრულებამდე და რაში ხედავ ნიკა შენ გამოსავალს, იმიტომ რომ შენ თითქმის ყოველდღიურად ეხები ახალგაზრდების პრობლემა, შენ მათ ეხმარები, შენ მათ უფლებებს იცავ, ისინი მოგმართავენ თავისი პრობლემებით, ატარებკლებებს, ასე რომ თქვა სტატისტიკური მონაცემები იცი და რაში ხედავ შენ გამოსავალს რომ ხისიერად შეიცვალოს და გადაიდგას ის ნაბიჯები რომელიც ქვეყნის მომავლისათვის ასე საციცოცხლოდ მნიშვნელოვანია. კარგი კითხვა. პირველში ანუ ყისიერად სტრაფად რა თქმა უნდა ვერ მოხერხდება ნაბიჯების გადადგმა, ალბათ უფრო ეტაპობრივად უნდა მოხერხდეს და ეს უნდა იყოს რაღაც დროში გაწერილი, 10 ან 15 წლიანი ვადა უნდა იყოს აღებული, უნდა იყოს რაღაც გეგმა დაწერილი, რომელიც განათლების სამინისტროს არ სამთავრობო სექტორთან ერთად უნდა შეიმუშაოს და რა თქმა უნდა პირველი ნომერ პირველი რაც უნდა მოხდეს, ეს არის მეტი გასწრითი პროგრამები სანამ ქვეყანას უჭირს და მეტი სასწავლო გადასამზადებელი ცენტრები შექმნა სხვადასხვა ქალაქებში, რაიონებში, რეგიონებში, იმისთვის რომ ადამიანებს ვისაც უჭირთ მოემზადონ ელემენტარულ საუბრო ეროვნული გამოცდებისთვის. ასევე ის 9 მილიარდიანი ზრდა, რომელიც განათლების სამინისტროს აქვს, ჩვენ უნდა მივმართოთ იმისკენ, რომ შევქმნათ მეტი სტუდენტური დასაქმება. ეს იქნება ერთადერთი გამოსავალი იმისთვის, რომ ადამიანებმა შეძლონ ელემენტარულად იმ 4-წლიანი ბაკალავრის გავლა, თქვათ, პროგრესული თვალსაზრისით და აი ამ რელსებზე უნდა გადავიდეს საქართველოს. სამწუხაროდ ამ ეტაპზე საუბარი არის მარტო ცარიელ სიტყვებზე, ცარიელ ციფრებზე და გაბერილ თანხებზე. ნუ ამ ეტაპზე მე ამას ხედავ და სხვა რეალურს
ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში მე ვერაფერს ვერ ვნახულობ. იმედია რომ დავინახავთ. ეს არის ერთადერთი გამოსავალი ეთუნა რაც შეიძლება მოკლევადიან პერიოდში საქართველოს მოკლევადიან შკოლის ხომ 10-15 წელს რომ საქართველოს ოდნავ მაინც პროგრესი იგრძნოს. და ვინ უნდა აიღოს პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე? ყველა სექტორი უნდა ჩაერთოს ქვეყანაში, რაც არის მარტო პოლიტიკური ნება საჭირო, სტუდენტების მოთხოვნა არის საჭირო, თუ ყველაფერი ერთად? აი ეს ორი თქვი, პირველ რიგში ალბათ სტუდენტების მოთხოვნა და საზოგადოების მოთხოვნა არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მეტის ეწოლა იყოს განათლების სამინისტროზე. ასევე მნიშვნელოვანი არის არასამთავრობო სექტორის ჩართულობა და მნიშვნელოვანი არის თითეულ დიდი და პატარა ადამიანის ჩართვა იმისთვის, რომ ჩვენ დავხვეწოთ ერთხელ და სამუდამოდ განათლების სისტემა. მათ თავში შენახსნე გადაცემის და დასაწყისში რომ ეს რეფორმა ვერა და ვერ მივიყვანეთ ბოლომდე არის ყოველთვის დაუმთავრებელი და მიდიან თავრობები მერე მოდიან განათლების მინისტრები და საუბრობენ რომ იცი რა მე ადრე ალბათ უფრო მეტი თანხა უნდა ჩამედო იმისთვის რომ მეტი თქვათ წინსვლა ქონოდათ ახალგაზრდებს ესე საუბრობენ როცა ტოვებენ თანამდებობებს მაგრამ თანამდებობებზე ყოფნის დროს რა თქმა უნდა ამ თემებს სამწუხაროდ პირდაპირ გაგებით არ ხებიან ალბათ უფრო ირიბად ამიტომ უნდა მოხერხდეს წახალისება სტუდენტების და უნდა მოხერხდეს განათლების სამინისტროზე მეტის ეწოლა საზოგადოებრივი თვალსაზრისით. რათა შედეგი გამოიღოს. დიდი მადლობა ნიკა რომ დღეს იყავი ჩვენი სტუმარი. მე მაყურებელს შევახსენებ, დღეს ჩვენი სტუმარი გახდა საქართველოს სტუდენტთა დემოკრატიული კავშირის აღმასრულებელი დირექტორი ნიკოლოზ ოქროჯანაშვილი. მადლობა რომ გვიყურებთ, არ გადართოთ წინგელოდებათ საინტერესო გადაცემები, ჩვენი დრო კი გემშვიდობებათ შემდეგ შაბათამდე. მადლობა რომ გვიყურებთ. Редактор субтитров А.Семкин Корректор А.Егорова